მოგზაურობთ გურიაში. ჩვენ პოლონელი მოხალისეები. ვჭირდებით ოზურგეთში, რეგიონის ცენტრში. მოდით ნახოთ, რას ფიქრობენ გურიაზე ადგილობრივი მცხოვრები. გურია ლამაზია. ხალხიც ძალიან კეთილი და კარგი არიან. ნუ ახლა ჩემი თვალსაზრისით გურიაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთ-ერთი და სასურველი ადგილი ბახმარო, რომელიც ძალიან ლამაზია და გამოირჩევა ყველასგან. მე ეგრე ვთვლი და ეგრე გამომიდგენია. Pour moi, la région Goria, c'est avant tout la générosité des gens et leur ouverture. Ils sont très ouverts d'esprit et très généreux, très gentils. გურიაზე ბევრი რამ შეიძლება თქვა. აქედან წარმოშობით არიან ისეთი ცნობილი ქართველები, როგორც ნოდარ დუმბაძე, ნოე ჟორდანია, ანა კალანდაძე, აკაკი შანიძე, ეპისკოპოსი გაბრიელ კიქოძე, ნიკო ბერძენიშვილი და ნინო რამიშვილი. მაგრამ აქ ჩვენი ყოფნის მიზანია ისტორიული ადგილების შესწავლა. გურის ერისთავებად იყვნენ ვარდანიძეები, რომლებიც მე-13 საუკუნიდან მიიღეს გვარი გურიელი. უკანასკნელი მთავრის მამია მეხუთეს რეზიდენცია ოზურგეთში იყო. გურიელების სასახლეში საბჭოთა დროს განლაგებული იყო რეგიონალური მუზეუმი. ეხლა შენობა შემოქმედის მიტროპოლიტის რეზიდენციას წარმოადგენს. მდინარ ბჟუჟის ნაპირზე მდებარეობს გურის ეპარქიის ცენტრი. შემოქმედის სამონასტრო კომპლექსი შედგება ორი ერთმანეთზე მიშენებული ეკლესიისაგან. მე-13 საუკუნეში აშენებული შემოქმედის საკათედრო ტაძარში განლაგებული იყო გურიელთა საგვარეულო სამარხი. მე-16 საუკუნეში თან ააგეს პატარა ზარზმის ეკლესია. რაც საინტერესოა, კარის წინ შემონახულია ებრაული ნიშანი დავითის ვარსკვლავი, რომელიც გამოიყენეს ძველი აღთქმის სიმბოლოდ. შემოქმედის ეკლესიის შემოსავალია მეფუტკრეობა. თვითონ ეკლესიის წინამძღვარი მამაო ელის ბარი თაფლის მრეწველობით შრომობს. ამ წელს ოზურგეთში ჩატარდა პირველი პასქის ფესტივალი გურიაში. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ დიასახლისები მთელი რეგიონიდან, მათ შორის ერქეთის მონასტრის მონაზონი. გურის უნიკალური სააღდგომო ტრადიცია არის ლელო ბურთის თამაში, რომელიც სავარაუდოდ 3 საუკუნეა რაც გრძელდება. თამაში მარტო ერთ ადგილას მთელ საქართველოში იმართება, ლანჩხუთის რაიონის სოფელ შუხუთში. საბჭოთა დროს ლელო აკრძალული იყო თავისი რელიგიური კონოტაციების გამო. დღეს თამაშის აგორძინების მოწმეები ვართ.
გურიის ძველი დედაქალაქი უნდა ყოფილიყო ვაშნარი, როგორც ამას მეცნიერები ვარაუდობენ. ჩვენ გვაქვს ხელთ ვაშნარის ნაქალაქარი, რომელსაც არქეოლოგები და მეცნიერები ათარიღებენ მე-4-მე საუკუნეებში. რომ ვაშნარი წარმოადგენდა ერთ-ერთ სამონასტრო კომპლექსს და ციხე-ქალაქს. ამ დროს მე-4 საუკუნიდან უკვე აქ ცხოვრება ჩქებდა ვაშნარში. ვაშნარელებს გაუკეთებიათ ხელოვნური სიმაგრე, აუგიათ კედელი და კოშკებით ჩაუტანებიათ ყოველ 40 მეტრზე. ვაშნარის ნაქალაქარიდან დღეს შემორჩენილი არის მხოლოდ 3 საკურთხეველი და იგი წარმოადგენდა თითოეულ ვაშნარი ეკლესია სამნავიან ბაზილიკას და აღსანიშნავი არის ამ ბაზილიკაში სამლოცველო და მარტირიუმი წმინდანის საფლავზე აგებული საკულტო დანიშნულების ნაგებობა. როგორც მეცნიერები ვარაუდობენ, ვაშნარი იყო თანამედროვე ისეთი ქალაქებისა, როგორიც არის შორაპანი, სკანდა, ვარციხე, ნოქალაქები და პეტრა. სამწუხაროდ ფართო მასშტაბის არქეოლოგიური გათხრების ჩატარება აქ ვერ მოხერხდა. 1959 წელს ამ ადგილის ისტორიული მნიშვნელობის მიუხედავად ვაშნარის ტერიტორიაზე დაიწყო ჩაის ფაბრიკის მშენებლობა. ფაბრიკა დიდხანია არ მუშაობს და ეს მიწის ქვეშ დარჩენილი ნაქალაქევი აღდგენას ელოდება. ვაშნარის დანგრევის შემდეგ გურის ცენტრი ლიხაურში გადადის. სავარაუდოდ 9 საუკუნეში აშენებული ლიხაურის ციხე გურის ერისთავების რეზიდენციად ითვლებოდა და დიდხანია იცავდა გურიას ოსმალთა შემოსევებისაგან. ამჟამად ძეგლი რეაბილიტაციას სჭირდება. დღესდღეობით ლიხაური ცნობილია თავისი განთქმული შთამომავლით. აქ 1863 წელს დაიბადა ექვთიმე თახაიშვილი, ისტორიკოსი და საზოგადო მოღვაწე. მისი ერთ-ერთი ჩინებული ღვაწლი იყო საქართველოს ეროვნული განძის გადარჩენა ბოლშევიკების შემოსევის დროს. იგი 1921 წელს საქართველოს მთავრობასთან ერთად საფრანგეთში ემიგრაციაზე წავიდა და იქ განძი ბანკში შეინახა. სოფლის ცენტრში განთავსებულია მისდამი მიძღვნილი მონუმენტი და შერშან გახსნილი მუზეუმი. ლიხაურის მეზობელ აჩისწყლის ხეობაში მდებარეობს ქვა, რომელსაც დევის ქვას უწოდებენ. ლეგენდის მიხედვით, აჩის სოფელს დევი შემოეჩვია შეწუხებულმა მოსახლეობამ ლოცვით წმინდა გიორგის მიმართა დახმარებისათვის. წმიდანმა განგმირა დევი და მადლიერმა ხალხმა სწორედ ამ ადგილზე ტაძარი ააგო წმინდა გიორგის სადიდებლად. მე-13 საუკუნის აჩის ეკლესიაში 2007 წელს გაიხსნა დედათა მონასტერი. ამჟამად მონასტერში 4 მონაზონი იმყოფება.
ტაძარი სრულიად არის შიგნიდან მოხატული. აღსანიშნავია სცენები წმინდა გიორგის ცხოვრებისაგან, მათ შორის უნიკალური გველეშაპის განგმირვის სცენა. ჩვენი მონასტერში ვიზიტი დაემთხვა გიორგობის დღესასწაულს. მაგის მადლით პარავდე ჩვენ და ჩვენ ოჯახი. ეი ხარეთ. აი ხარ. სკეგენ აფვა. მოძღვარი დავდოთ. მოძღვარი. ყველა სასულიერო პირი. ერია, ნაზარი. მოგზაურობთ გურის ერთ-ერთი უძველესი ციხისაკენ. ბახვის წყალთან დიდ გორაზე განლაგებული ასკანის ციხეთ მისვლა მხოლოდ ერთი გზით შეიძლება. მაგრამ მიმავალი გზა დიდხანია გასუფთავებული არ იყო. ძნელი გზის მიუხედავად მშვენიერი ხედი იმას ღირს, რომ ფეხით აიარო აღმარ. ასკანის ციხის აგების თარიღი 4 საუკუნით განისაზღვრება. ლეგენდების თანახმად, ასკანის ციხის შემოგარენში გურული მოლაშქრენი ებრძოდნენ მურვან ღრუს ბრბოებს. $1805 წელს ასკანის ციხე განაახლა და სამთავროს მთავარ საფხრობილად გადაიქცია. ციხეში დაცული იყო ქართული ხელოვნების ძვირფასი ნიმუშები. ციხის ტერიტორიაში შედიოდა ბაზილიკის ტიპის ტაძარი, რომელიც მე-19 საუკუნის დასასრულამდე ამახად იდგა. მაგრამ წლების მანძილზე რუსთა ჯარის ხელში ასკანის ციხემ ფუნქცია დაკარგა და მოგვიანებით ნელ-ნელად დრომ ციხე დაიშალა. ჩვენი მოგზაურობა გურიაში სრულდება. დაბრუნების დრო მოვიდა. თან წავიღებთ კარგ მოგონებებს. მაგრამ საბოლოოდ გველოდება სასიამოვნო სიურპრიზი. სპეციალურად ჩვენთვის ანსამბლმა შეასრულა გურული ცეკვა.